2018 წელს გამოდის შურის მაძიებლების ახალი ფილმი უსასრულო ომი. ამ ფილმზე არაერთხელ მისაუბრია, მაგრამ არასოდეს მითქვამს, ვინ შეიძლება მოკვდეს ამ ფილმში. Ნუ ეს ზუსტებით არავინ ვიცით, მაგრამ ყველას გვაქვს ჩვენი ვარაუდები. დღეს მე წარმოგიდგენთ იმ გუნდს, რომელიც ჩემი აზრით მოკვდება ინფინიტი ვორში. თავდაპირველად გეტყვით, რომ მეგონა ყველა მოკვდებოდა, იმიტომ რომ თანოსის დამარცხება მათ ფიზიკურად არ შეუძლიათ, მაგრამ დაუფიქრეთ და მივხვდი, რომ ამას არავინ დაუშვებდა. მოკლედ, პირველი გმირი, ეს არის დრაქსი გალაქტიკის მცველებიდან. მისი სიკვდილის მიზეზად კი ის მგონია, რომ დრაქსი შეიქმნა თანოსთან საბრძოლად და მიეცა ჩანსი ეს გმირი ღირსეულად მოკლან თანოსთან ბრძოლაში. იყო სხვა ცნობილი იუთუბერების ვარაუდებით ამ გმირის სიკვდილზე. მეორე, ვორ მეშინი. ეს გმირი წესით უნდა მომკვდარიყო სამოქალაქო ომში, მაგრამ არ გაწირეს და ამით უდიდესი შეცდომა დაუშვეს, იმიტომ რომ ყველა ელოდა რომელიმე გმირის სიკვდილს. ვფიქრობ, ამ შემთხვევაში აღარ გაუცურებენ ხალხს იმას და ვორ მეშინს ამ ფილმში მაინც დაუსრულებენ ისტორიას. Номери сами локи. Локи თუ არ მოკდება თორის ფილმში, მგონია რომ მას მოკლავენ ინფინიტი ვორში, იმიტომ რომ ბევრი საუბრობს ამ გმირის სიკვდილზე. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. შეიძლება სურას თორის ფილმში მოკვდეს და ინფინიტი ვორში საერთოდ არ გამოჩნდეს. მეოთხე გმირი არის ვიჟენი. ვიჟენის სიკვდილი ამ ფილმში აუცილებელიც კია, რადგან მას აქვს ერთ-ერთი ქვა, რომელიც თანოს ჭირდება და ვფიქრობ აუცილებლად მოიპოვებს იგი ამ ქვას. და შესაბამისად ვიჟენი არ მოკდება, ან გადაიქცეო ჩაოლებრივ მოკდავ ადამიანად. მაგრამ მე მაინც გონიერ ამ გმირის ისტორია ამ ფილმში დასრულდება. და ნომერი 5. Ну ამ გმირებს შორის არჩევანი ვერ გავაკეთე. მოკლედ ესენი არიან: რკინის კაცი, ან ქორისთვალა. ქორისთვალა, იმიტომ რომ შურის მაძიებლების წინა ფილმში იგი უნდა მომკვდარიყო, მაგრამ სიცოცხლე შეუნარჩუნა ქვიქსილვერმა. ნახოთ ამჯერად ვინ გადაარჩენს. ხოლო თუ ის არ მოკდება, მგონია რომ ტონი მოკდება და ეს ბევრისთვის სამწუხარო იქნება, პირველ რიგში ჩემთვის. დღეისათვის სულ ეს იყო. დროებით.